ახლა კი სიახლე 80-იანი და 90-იანი წლების მუსიკის მოყვარულებისთვის 15-დან 17 აგვისტომდე მელომანებისთვის ბათუმში საოცრებათა პარკში მუსიკალური ფესტივალი იხსნება. ბონიემი, ეის ოფ ბეისი, სანდრა, დოქტორ ალბან, ეს შემსრულებლები ზღვისპირა ქალაქს უკრაინულ-ქართული პროექტის ფარგლებში ეწვევიან. Boniem, Ace of Base, Sandra, Snap, Dr. Alban, Fly Project. ეს იმ ცნობილი შემსრულებლების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც ადგილობრივებსა და ჩამოსულ სტუმრებს Georgian Summer Fest 2014-ის ფარგლებში დაუვიწყარ სამდღიან მუსიკალურ შოუს დავაზობენ. ფესტივალის პირველი დღე 80-იანი წლების მუსიკალურ ჰიტებს, მეორე კი 90-იანების მუსიკას ეძღვნება. რაც შეეხება დასკვნით შოუ პროგრამას, მასში მონაწილეობას ახალგაზრდების თანამედროვე კუმირები მიიღებენ. 15, 16 და 17 აგვისტოს მუსიკის მოყვარულებს დაუვიწყარ საღამოებს პირდებით. პირველი ორი დღე 80-იანი და 90-იანი წლების დისკოთეკის სტილში იქნება. შესაბამისად, იმათ, ვინც ამ წლების ნოსტალგია გამოყვათ, უდიდესი სიამოვნება ელით. ჩვენ ახალგაზრდებით არ დაგვიჩაგრავს და მათთვის თანამედროვე მუსიკალური ჯგუფები ჩამოყავს, რომლებიც სცენაზე ნამდვილ შოუს დადგამენ. მელომანებს მთელი მსოფლიოდან შავი ზღვის პირას 15-დან 17 აგვისტომდე ელოდებიან. სამდღიან შოუ პროგრამას ბათუმის საოცრებათა პარკში უმასპინძლებენ. საოჯახო დასვენების მოყვარულებისათვის ფესტივალის ფარგლებში მოედანზე საბავშვო ზონაც ფუნქციონირებს, სადაც მშობლებს შეეძლებათ ნებისმიერი ასაკის ბავშვები პროფესიონალი ანიმატორების ზედამხედველობის ქვეშ დატოვონ. წლევანდელი ზაფხულის ნამდვილ სიახლე შეიძლება ჩაითვალოს ბათუმის ახალი ფესტივალი Georgia Summer Fest, რომელიც გამართება აგვისტოს თვეში. ორგანიზატორები ძალიან საინტერესო სერვის თავაზობენ მაყურებელს. ეს იქნება სპეციალურად მოწყობილი ბავშვებისათვის მოწყობილი სპეციალური კუთხე, სადაც შესაძლებელი იქნება ანიმატორებთან ბავშვების ესე ვთქვა დატოვება. Georgian Summer Fest 2014 საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მხარდაჭერით აჭარაში წელს პირველად იმართება.